გამწვანების აქცია ზესტაფონში. Programma ჩემი პირველი კომპიუტერის ფარგლებში დღეს რეგიონის 300-მდე წარმატებული მოსწავლე დაჯილდოვდა, მათ შორის 99 ზესტაფონელია. Arasamtavrobo organizatsiam Kalebi kveqnis momavlisatvis Zestafonshi ekologiuri problemebis mogvarebis miznit aktsias sakhelzodebit 100 kalis 100 khe moaqo. Arasamtavrobo organizatsiam Zestafonshi shekmil sainitsiativo jgupis tsevr Kalbatonebs zugdididan chamotanili 100 kiparosis nergi gadasca. Aktsia proektis genderuli tanastorobis sabjoebshi shemavali kalebis gaaktivureba garemos datsvis kutkhit farglebshi gaimarta. აღნიშნული პროექტი ზესტაფონსა და ხარაგაულში ხორციელდება, როგორც ორგანიზაციის დამფუძნებელმა განაცხადა მსგავსი ღონისძიებები რეგიონებში ჰაერის გაჯანსაღებას მნიშვნელოვნად უწყობს ხელს. დაუპირისპირეთ აი ამ დაბიძურებულ ჰაერს, ჯანსაღი ჰაერი, სუფთა ჰაერი, რომელსაც გვაძლევს მეტი მცენარეები და მეტი ხე. და ამიტომ დავარქვით ამ აქციას 100 ქალის 100 ხე და დღეს 100 ქალი დარგავს 100 ხეს და გაახარებს და ეს ფიქრობთ, რომ ხელს შეუწყობს ჰაერის გაჯანსაღებას ზესტაფონში და თუ ყოველწლურად ჩატარდება ეს აქცია, მით უმეტეს უფრო მეტად იქნება დაცული ზესტაფონი. ეს პროექტი მიმდიოდა ორ მუნიციპალიტეტში, ხარაგაულსა და ზესტაფონში. Ну ხარაგაულში ასევე ჩავატარეთ, დავარიგეთ ნაჭრის ჩანთები, როგორც ცელოფანთან საწინააღმდეგო აქცია გავაკეთეთ, მოუხატეთ რაღაცა ისეთი თეთრი უსახური კედლები და ზესტაფონში გვაქვს ეს აქცია, რომ დავარგოთ ბევრი ხე, იმიტომ რომ ზესტაფონს აქვს ჰაერის დაბინძურების პრობლემა. ყველგან არის დღეს ეკოლოგიური პრობლემა, ამაზე უკვე გაიჩვითა კიდეც თემა, მაგრამ ქმედით იღონისძიებაა ეს უკვე. 100 არაჩვეულებრივი ენერგი მოდის ზუგდიდიდან. ისევე დებით როგორც დიდ საჩუქარს ქალაქისათვის, ქალბატონები მათ დაირიგებენ და თავისი სურვილისამებრ, სადაც მოუხერხდებათ, სადაც გარემო მოიხდეს, დარგავენ, გაზრდიან და ამით ერთ პატარა აგურს დადებენ ზესტაფონის ჰაერის გასუფთავების საქმეში. დაახლოებით 1 საათის განმავლობაში ტაშისა და ოვაციების ფონზე მიმდინარეობდა იმ წარმატებული მოსწავლეების პორტაბელური კომპიუტერების დაჯილდოების პროცესი, რომლებმაც საბაზო საფეხური ათქულაზე დაასრულეს დაბრგვალების გარეშე. ჭიათურის, საჩხერის, თერჯოლის, ხარაგაულის, ტყიბულისა და ზესტაფონის მუნიციპალიტეტებში კი ასეთი სულ 299 მოსწავლე იყო. ძალიან დიდი შრომა დევს ამ კომპიუტერში და არა მარტო ჩემი, ამაში ბევრი ადამიანი მონაწილეობდა, მასწავლებლები, დირექტორი, ოჯახი, რა თქმა უნდა, და დიდი წვლილი შეიტანა ამ ყველაფერმა. ძალიან ბედნიერი ვარ, რადგან 3 წლის შემდეგ დაგვიფასდა ჩვენი შრომა, გადმოგვეცა კომპიუტერები და ეს ძალიან დიდი წარმატება როგორც ჩვენი, ასევე ჩვენი მასწავლებლების და მშობლების და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ რეპორტაჟით ყველა მას, მასწავლებლებს და მშობლებს და ყველა ბავშვს უშრო წარმატება. დღეს განმოცეს კომპიუტერი, ეს ყველაფერი დიდი დამსახურება ან მასწავლებლის, რა თქმა უნდა, ასე დიდი დამსახურება მიუძღვის მშობელსაც, მან მასწავლა თუ რას ნიშნავს იყო განათლებული და რა დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ იყო წარმატებული. Programma ჩემი პირველი კომპიუტერი, რომელსაც საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტოსთან ერთად ახორციელებს, ქვეყნის მასშტაბით 2009 წლიდან ხორციელდება. საერთო შეფასებით ის მოსწავლეებისთვის ერთგვარი სტიმულია მომავალი წარმატებების გზაზე. ძალიან საუკეთესოა, ნამდვილად სტიმულია ეს მოსწავლეებისათვის. თითეული, მე ვარ თერჯოლის პირველი საჯარო სკოლის დირექტორი და ერთი კლასიდან არის 10 მოსწავლე წარმოდგენილი. სულ ჩემი სკოლიდან 12 მოსწავლეა, მან ნამდვილად წარმატებული სწავლები არიან და ისეთი აღფრთოვანებულები იყვნენ და დღევანდელ დღეს ისეულოდნენ, მოკლედ არ ვიცი, ძალიან კარგი პროექტია ნამდვილად. გმირობა უწოდა პედაგოგების, მოსწავლეებისა და მათი მშობლების შრომას ზესტაფონის საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარის მოადგილემ. ეს არის ბრწყინვალე დღე, იმიტომ რომ უყურებ ამ მომავალ თაობას და მე მინდა უღმესი მადლობა უთხრა პედაგოგებს, მშობლებს, მიუხედავად იმ სოციალური ფონისა, რაც არის შექმნილი, ამის მიუხედავად მაინც მაგათი შრომა არის გმირობა. დაჯილდოებული მოსწავლეებიდან 99 ზესტაფონელი იყო.
ძალიან დიდი პატივია ჩემთვის, რომ ასეთი ძვირფასი საჩუქარი მაჩუქეს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხოთ ჩემს შესანიშნავ პედაგოგებს, სკოლას, დირექტორს და რა თქმა უნდა სამინისტრს. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს მოსწავლეები წარჩინებულები არიან, როგორც აკადემიური მოსწრებით, ასევე ყოფახცევით წარმატებულები არიან სხვადასხვა ღონისძიებებში, კულტურულ, როგორც კულტურულ, ასევე სპორტულ ღონისძიებებში. ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტოს წარმომადგენელმა წარმატებული მოსწავლეების რაოდენობის ზრდის სტატისტიკაზე ისაუბრა. მისი თქმით, აღნიშნული პროგრამა მოზარდებში მოტივაციის ამაღლებას ემსახურება. 627 ბენეფიციარი ყავს იმერეთის რეგიონს პროგრამა ჩემპიონი კომპიუტერის ფარგლებში. რამოდენიმე წელია ეს პროგრამა წარმატებით ხორციელდება და ამ პროგრამის ბენეფიციარები არიან, ვინც საბაზო სახელმწიფოური დაამთავრა დამრგვალების გარეშე 10 ქულაზე. სტატისტიკა მართლაც შთამბეჭდავია, ანუ ყოველ წელს გვაქვს მატება და თუნდაც მარტო იმერეთის რეგიონში შაშანთან შედარებით 58 ბენეფიციარით მეტი ყავს და მთლიანად საქართველოს მასშტაბით შაშანდელთან შედარებით 420 მოსწავლეთ მეტი ყავს არჩინებული. გიორგი შალუტაშვილის ინფორმაციით, იმერეთში ეს ღონისძიება პროგრამის პირველი ეტაპი იყო. უახლოეს დღეებში კი რეგიონში დანარჩენი წარმატებული მოსწავლეებიც დაჯილდოვდებიან. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დაფინანსებით პროფსასწავლებლებში მეწარმეობის სწავლების ხელშემწყობის პროექტი იწყება. პროექტის ფარგლებში კალიფორნიის უნივერსიტეტის გამოცდილების საფუძველზე და ევროპული კომპეტენციების ჩარჩოს ფარგლებში დაგეგმილია მეწარმეობის სპეციალური მოდულის შექმნა. მოხდება პროფსასწავლებლების მართველობითი რგოლისა და მეწარმეობის პედაგოგების გადამზადება. ასევე საინტერესოა, რომ სწავლების პროცესში ჩართული იქნება კერძო სექტორი. პროექტის პილოტირება პირველ ეტაპზე სამ პროფესიულ სასწავლებელში მოხდება. ყველაზე მნიშვნელოვანი და აღსანიშნავი არის ის, რომ ამ პროექტის ფარგლებში სტუდენტების სწავლების პროცესში იქნება ჩართული დამსაქმებელი, ასევე მოხდება სასწავლო მოდულის გადახედვა და ასევე მასწავლებლების შესაძლებლობების გაძლიერება, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ქვეყანაში მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარების კუთხით პროფესიული განათლების მიმართულებით მოხდეს ძალიან მნიშვნელოვანი ძვრები, იმიტომ რომ პროფესიული განათლების სტუდენტები არიან პოტენციურად ის ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ ახალი ბიზნესის წამოწყება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ინოვაციური პროექტების დაფინანსების მიღებაც იმ მექანიზმების გამოყენებით, რომელსაც სახელმწიფო და მთავრობა ქმნის ასეთი ადამიანებისათვის. პროექტს აქვს რეალურად შესასრულებელი ძალიან მნიშვნელოვანი და საკმაოდ რთული სამუშაოები, რაც გულისხმობს არამხოლოდ მეწარმეობის მოდულის განახლებას და გადახედვას, არამედ მასწავლებლების კომპეტენციის გაძლიერებასაც, რაც აუცილებლად დაისახება შემდეგში უკვე შედეგებზე. მნიშვნელოვანია, რომ პროფესიული განათლების კურსდამ თავრებლები იყვნენ ძალიან კომპეტენტურები და შეეძლოთ პასუხობდნენ არამხოლოდ დასაქმების ბაზრის მოთხოვნებს, არამედ თავადაც ფიქრობდნენ დასაქმების ახალი ადგილების შექმნაზე. ამ პროექტის ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტი, რაც უნდა გვახსოვდეს, არის მეწარმეობა, რომელიც არის ძლიერი და სტაბილური ეკონომიკის შექმნის გარანტი. ასე რომ ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს პროექტი ხორციელდება და ველოდები მეტ შესაძლებლობებს საქართველოს ეკონომიკის გასაძლიერებლად.